დღევანდელი დღე სოფელ მერიში იწყება. ზღვის დონიდან 700 მეტრ სიმაღლეზე მდებარე სოფელში დღეს საკმაოდ ადრე. დილის 6 საათი. პირველი მაისი, ანუ იგივე საღორეთის ზღვის დონიდან 340 მეტრი სიმაღლეზე მდებარეობს და ქედის რაიონული ცენტრიდან 6 კილომეტრით არის დაშორებული. მე-19 საუკუნეებში სოფელ ნიგაზეულისა და ხიმშიაშვილების გვარის აღმავლობა სოფლის სტრატეგიულმა მდებარეობამ განსაზღვრა. სოფლის მეურნეობის წამყვანი დარგებია მებაღეობა, მებოსტნეობა, მეხილეობა, მევენახეობა. ასევე მოჰყავთ მარცვლეული სიმინდი. ოდესღაც ანდრია პირველწოდებულს საქართველოში ფეხი შემოუდგამს და სოფელ დიდაჭარიდან დაუწყია ქრისტიანული სარწმუნოების გავრცელება.